ჩავდები დაბადების დღეა. ჩემი რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ლიზის დაბადების დღეა. გილოცავთ, ვაი, სურვილი ჩაიფიქრე? მოდი გაკოჩეთ, დე. სიამოვნე თამაშო. გილოცავ, დე. როგორი ლამაზი ტორტი გაქვს. ჩემი დიდი გოგო, ლიზიკო. მოკლედ აიფონი ეხლა წელს ვერ გიყიდებ. აი მაგარი როხი არის ძალიან. აჰა, გახსენებ და თუ არ მოგეწონება, რაც გინდა ის მამაკაი, მითხარი. ეს დუხი არ არის რა. აბა რა არის? აი ესეთი დუხი არ არსებობს. როგორ არ არსებობს? აბა გახსენი და ნახავ. აი წავიდე. გახსენი აბა მოდი. აბა მოდი. მამაკაი რა ეს არ არის დუხი. გახსენი ნახოთ. არა, მე გადავაწყვეტ. აბა ვნახოთ. როგორი ლამაზი ტორტი აქვს. ა მამაკაი რა. რა არის გვითხარი? აი, წინათ დავამატე. გვაჩვენე. რა იყო? აუ დე მშვიდობაში და ბედნიერებაში და სიხარულში, ჩემო ლამაზო. გაგიხარდა? აბა მაშინ. ეგეთი გინდა და 13? შენ ხო 13 წლის გახდი? ხო და? აბა გახსენი. აბა კარგ ზარებში, სიხარულში, ბედნიერებაში, ბევრის ყიდვაში, მშობლების კარგად ყოფნაში. ძალიან მაგარია დე, მოდი გაკოჩ. მოდი გაკოჩ. ხო მაგარია დე, ხო? მომიცი შენ ტელეფონი ახლა და სიმბარათი გადავიტანეთ. ხო, ჩათე ხო. აბა მაჩვენებ. შენ გეგონი ახლა ისე დაგტოვებდნენ მართლა? ჰა? ლიզ. ლიზ. გაგიხარდა? მოდი აბა გასინჯე. ნახეთ როგორი ლამაზი ტორტი აქვს ლიზიკოს ზუსტად თვითონ რო უყვარს ისეთი. გემრიელია? არა. ტასო შენც გასინჯე აბა ეს ფირფიტი. აბა მოდი. გასინჯე. კარგია. კაია? კი. ძალიან მომწონს შენი ტორტი ლიզ. ნახეთ, ლიზიკოს დაბადების დღეს საჩუქრები უნდა გაჩვენოთ, ესეთი ლამაზი სამაჯური მიიღო. და ესეთი სამაჯური მეც რომ მქონდა გახსოვს. ზუსტად ესეთი დაგრეხილი. აი ძალიან ლამაზია, ნაზი დაუხდება. ეხლა მთავარ საჩუქარს გაჩვენებთ, მაჩვენე შენი iPhone 13. ესეთი ლამაზი მამიკოსგან საჩუქარი, iPhone 13. ვარდისფერი ბრონი გაუკეთა, წინაც დაუკრა გუშინ მამიკომ. ესეთი სიურპრიზი გაუკეთა და გაახარა თავისი გოგო. ხო? მოდი. მამი დამაჩუქა, აბა ვნახოთ რა ბევრს შიგნით. ის მოდი მაჩვენე შენ თვითონ ამოიღე, აბა. და მითხარი რა არის? აი ამაში რა დევს? ისა, ეხლა ვნახოთ ეს რა არის. ეს მგონი ფანქარია, ხო? გამოიღე. რატო არ გამოდის? აუ, რა ლამაზი ფერია ნახეთ. თა როგორია იცით? აქ ხო ფანქარია ტუჩის და აქეთ აქვს გასაბლენდი, რო წაისვენს, მერე რო ისქნას. მომიხსენი. აი ნახეთ როგორი ლამაზი ფერია. ის რო არ მოვიტანე დე? რა. პომადა. მიდი მომიტანე, აბა, რა ისიც ვაჩვენე. მაგაში დევს? და ესეთი ის აქვს. რო წაისვენ, მერე ამითი უნდა გადაინაწილო. ნახე თავი მოძვრა? გაუკეთე. აი ესეთი ნახეთ. და ამაში არის კიდე ნახეთ რა ლამაზი. აუ რა მაგარია. ესეთი ფერის ცოტა ისენი აქვს. ბრონზერები ხო დე? რატო არ იჭერს ფოკუსს? აი ესეთი ბრონზერი, რაღაცნაირი აგურისფერი, აქეთ გამჭვირვალე. აუ ძალიან წესილი ხომ ათხოვებ ხოლმე. ეს აბა გახსენი და აი აქ იმაზე წამისვი როგორი ფერია მაინტერესებს. პატარაძე ძალიან. ნახე. აი დაახლოებით იმ ფერია როგორც ეგ ფანქარი, არა? აბა ეგ ფანქარიც გამისვი. აი ამაში დევს. და მანამდე გაჩვენეთ აი ესეთი მანიკური, ესეც კიკოსი. ყველაფერი კიკოშია ნაყიდი. იმიტომ რომ რაღაც ჭიქს რომ ვერ ვიღებ, ნახე. იმეებს არ აჩვენებს. აი გავასწორე, ესეთი. ძალიან რაღაცა ლამაზი ნეიტრალური ფერი, აბა ეს გამისვი როგორია. ნახეთ ერთმანეთს როგორ გავს. იცი რა შეგიძლია ლიზი? ეს ფანქარი წაისვა და ზემოდან იმითი ისაქნა გაიბლენდო. ესეთი საჩუქრები, ახლა გაჩვენებთ რა აჩუქა ბებომ. ესეთი თეთრი სვიტრი ვუყიდე მე, ნახეთ რა ლამაზია, გუშინაც ვაი. ესეთი ლამაზი, ძალიან ძალიან ლამაზი მკლავით არის, აი ძალიან მომეწონა რომ დავინახე და თან წარმოვიდგინე სიფრიქვე, ანუ ლიზიკოს როგორ მოუხდებოდა. ეცვა უკვე და ბებომ უყიდა ბერშკაში ძალიან ლამაზი. თვითონ შეარჩია ლიზიკომ ესეთი ძალიან ლამაზი საროჩკა, კაი ნაჭერია და ესეც ეცვა უკვე. ნახეთ როგორი მკლავი აქვს, რაღაც ნახეთ. ესეთი ფორმის მკლავი. და ამ საჩუქრებთან ერთად მიიღო კიდე ფული. ძირითადად უფრო ფულები აჩუქეს. და ესეთი ლამაზი დაბადების დღე ქონდა, სიურპრიზებით სავსე ჩემო კარგებო..